რა კარგი საქმე გაქვთო ადვოკატებსო, ლაპარაკობთო და ლაპარაკში ფულს გიხდიანო. მოკლედ, ეს არის ერთი სისხლის სამართლის საქმე. საშუალო მოცულობის შეიძლება ჩაითვალოს. სამი ტომი არის, თითოეულ ტომში არის დაახლოებით 350-400 თაბახის ფურცელი და ზემოთ ადევს დისკები, სასამართლოს სხდომის ოქმები, რომელიც თითო არის საათი, დაახლოებით ორი საათი გააჩნია სხდომა რა დროის მანძილზე გაგრძელდა. მოკლედ, ამ საქმეზე რო ვილაპარაკო, უნდა წავიკითხო ეს სამივე ტომი და მოვუსმინო ყველა დისკს, რომელიც აი აქ არის მითითებული. რა თანხას აიღებდით მხოლოდ აი ამ ტომების წაკითხვაში?